საქართველოს ამერიკელ კონგრესმენთა დელეგაციას სტუმრობს პირველი შეხვედრა მათ პრემიერ მინისტრთან გამართეს. შეხვედრას ვიცე-პრემიერი გიორგი კვირიკაშვილი, საგარეო საქმეთა თავდაცვისა და იუსტიციის მინისტრები დაესწრნენ. მხარეებმა ორი ქვეყნის ურთიერთობების საკითხები განიხილეს. საუბარი შეეხო საქართველოს ნატოსა და ევროკავშირში გაწევრიანების პერსპექტივებს. თბილისში გამართული შეხვედრების შემდეგ დელეგაციას საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარემ ქუთაისში უმასპინძლა. ამერიკელ კონგრესმენთა დელეგაციას თავისუფალი დემოკრატები შეხვდნენ. შეერთებული შტატების მხრიდან გაგრძელდება ის მხარდაჭერა, რაც აქვს საქართველოს. კონგრესმენები დაინტერესებულნი არიან იმით, რომ მათი ვიზიტით კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვან მათ დამოკიდებულებას ჩვენი ქვეყნისადმი და რა თქმა უნდა სტრატეგიული პარტნიორობა გაგრძელდება. გაგრძელდება უსაფრთხოების სფეროში, გაგრძელდება ეკონომიკური სავაჭრო ურთიერთობების სფეროში და გაგრძელდება ქვეყნის დემოკრატიზაციის და სახელმწიფოებრიობის გამტკიცების სფეროში. ძალიან გულწრფელი საუბარი გქონდა, ვისაუბრეთ რეფორმებზე, რომელიც ქვეყანაში მიმდინარეობს დემოკრატიის გამტკიცების თვალსაზრისით და მივიღეთ ძალიან ბევრი სასარგებლო რჩევა იმავე ევროატლანტიკურ გზაზე ჩვენს მიერ განსახორციელებულ ღონისძიებებზე, რა თქმა უნდა. ვისაუბრეთ სამხედრო თანამშრომლობის შესახებ, რომელიც ჩვენს ორ ქვეყანას შორის არის და ნატოს დაგეგმილ სამმიტზე. როგორც ყოველთვის, რა თქმა უნდა, ამერიკელი კონგრესმენები ჩვენს გვერდში დგანან და ამ ინიციატივის სათავეებთან იქნებიან ჩვენთან ერთად.